აი დასავლეთ საქართველოში ლიხთიმერეთსა და აფხაზთა საკათალიკოსო ცენტრი ჯერ ბიჭვინთაში მეჩვიდმეტე საუკუნემდე, ხოლო მეჩვიდმეტე საუკუნის 50-იან 60-იან წლებში ზაქარია ქვარიანმა ლიხთიმერეთსა და აფხაზთა კათალიკოს პატრიარქმა, რადგანაც აფხაზთა ტერიტორიაზე ფაქტიურად აღარ იყო ქრისტიანები, ისინი თურქ ოსმალებმა გააჟლიტეს, შემდეგ ჩრდილო კავკასიიდან შემოვიდა, ასე რომ ვთქვათ, ჩრდილო კავკასიელთა მიგრაციული პროცესები აქ გრძელდება, აი მაგალითად არქანჯელო ლამბერტი საგანგებოდ წერს, არის ტაძრები, მაგრამ ამ ტაძარში აქ მცხოვრები ხალხი არც ერთი არ შედის, ესე იგი ისინი არ არიან ქრისტიანები. ასეთ პირობებში იქ საკათალიკოსოს არსებობას აზრი არ ქონდა და გადმოვიდა გელათში. ისინი იყვნენ ერთიანობის, ასე რომ ვთქვათ, მქადაგებელნი და პრაქტიკულად ამის ცხოვრებაში გამტარებელნიც. ამის შემდეგ საქართველოს რომელ კუთხეშიც არ უნდა ეცხოვრა, ეს იქნებოდა სამეგრელო, გურია, იმერეთი თუ ყველა თავის თავს პირველ ყოვლისა ქართველს უწოდებდა. მერე იყო იმ კუთხის შვილი, პირველ ყოვლისა იყო ქართველი. პროცესები არის ძალიან რთული დღეს. თქვენ იცით რომ ის რაც მე-19 საუკუნეში რუსეთის იმპერიამ ვერ გააკეთა, როდესაც უსლარის სვანურ ანბანს წერდა და არ მიიღო სვანებმა და თა დააშორდია მეგრული ანბანი შეადგინა და არ მიიღო სამეგრელოს მოსახლეობამ. დღეს იცით თქვენ, რომ უკვე წმინდა წერილი ითარგმნა სვანურადაც და მეგრულადაც. აი ის რაც ჩვენ გვაერთიანებდა, სწორედ საღვთისმსახურო ენა არის. აფინანსეს ეს თარგმანი და ამას თუ ჩვენ გულგრილად შევხედავთ, არა იმიტომ რომ ან სამეგრელოს ან სვანების მიერ, ჩემი თავი ენაცვალოს მათ, მაგრამ მათ წინაპრებს ეს უკვე გადაჭრილი პრობლემა იყო და ამაზე შეიძლება ჩვენ ველაპარაკავთ მეგრულად ან სვანურად, თუ ის იქნებოდა სამწერლობო ენა და ახლა იმის რევიზია ნიშნავს იმას, რომ ისიც დაიკარგება და აღარაფერი არ დარჩება ჩვენგან. აღარაფერი არ დარჩება და ამაზე არ იღებს, არა, როგორ ლევან დადიანმა როცა მამუკა თავაქარაშვილი წაიყვანა და ვეფხისტყაოსანი გადააწერინა, ყველაზე უძველესი ქართული ნუსხა ვეფხისტყაოსნის ხელნაწერის არის სწორედ დადიანისეული. მეგრულად არ იცოდა ლევან დადიანმა მეგრული? რატო არ დააწერინა? ამიტომ ეს არის ძალიან სახიფათო და საშიში და რა ვიცი, მე ასე ვფიქრობ და თუ გინდათ, ხო და ეგ ტენდენცია, აი მისი უწმინდესობა და უნეტარესობა სწორედ ყოველთვის ჩვენი ერთიანობის იდეას, ამას განსაკუთრებულ მნიშვნელობას ანიჭებდა და.